სესტაფონში კორონავირუსით ინფიცირების პირველი შემთხვევა გამოვლინდა. ვირუსი ტრაილერის მძღოლს დაუდასტურდა. ის ჯეო ჰოსპიტალსის ცხელების ზონაში თვითდინებით შევიდა. ბიოლოგიური ნიმუშის პასუხი კი, როგორც ჯეო ჰოსპიტალსის სამედიცინო ცენტრის დირექტორი ამბობს, დღეს გახდა ცნობილი. მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა ამ ეტაპზე დამაკმაყოფილებელია. მოთავსდა პაციენტი ცხელების ზონაში, იზოლირებულ პალატაში. პროტოკოლის თანახმად აღებული იქნა ნაცხი. გაგზავნილი დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრში და ძალიან მოკლე ხანში მოგვივიდა პასუხი, დადასტურდა COVID ინფექცია და პაციენტი შესამისად აღჭურვილი ავტომობილით და პერსონალით გადაყვანილი იქნა COVID-ის სამკურნალო კლინიკაში ქალაქ ქუთაისში. პაციენტის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. თავს ჩვენთან გზნობდა კარგად და ეს არის და ეს. ცხელების ზონის შესაბამისი დამუშავებაც განხორციელდა ამის შემდგომ და ისევე აგრძელებს ფუნქციონირებას. ანდორი მკვიდრია თუ ხო თუ ხართ საქმის კურში კლასტერთან ეკუთვნება? არ ვიცი რა, არა. ეპიდკვლებისათვის ეპიდკვლება ჩატარებული არის დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის თანამშრომლების მიერ. სრულ მე ვიცი რომ ეპიდკვლება ჩატარებულია და დადგენილი არის კონტაქტების და შესაბამისი ღონისძიებები ტარდება ამ მიმართულებით. სესტაფონის მერი ამბობს, რომ შესაბამისი სამსახურების მიერ ეპიდკვლევები ჩატარებულია, ყველა კონტაქტი მოძიებულია და მოსახლეობას პანიკის საფუძველი არ აქვს. სამწუხაროდ დადასტურდა კორონა ვირუსის ფაქტი, კონტაქტი დადგენილია, მიმდინარეობს აზუსტება მონაცემების, პაციენტი გადაყვანილია კლინიკაში, მიმდინარეობს ეპიდკონტროლი კოორდინირებულად ჯანდაცვის სამინისტროს პროტოკოლის მიხედვით. იყო საზღვრის ქვეშ სადაღლოს გამშვები პუნქტიდან საზეიმოდ შემოვიდა პიროვნება.